Ეს გამართა ბიზნეს ჩემპიონთა ლიგის ფინალური შეხვედრა, სადაც დაუპირისპირდით ნატახტარის გუნდს საკმაოდ დაძაბულ ბრძოლაში. საპატლოს გუნდი ორჯერ ვაგებდით, მაგრამ საბოლოო ჯამში 3-2 გავიმარჯვეთ. დიდი მადლობა ბიჭებს, ასევე დიდი მადლობა ჩვენს ხელმძღვანელობას, რადგან თავიდან ბოლომდე გვედგა მხარში. მინდა მიულოცო პატრულის გუნდს ეს ბრწყინვალე გამარჯვება. ჩანდა თუ როგორ იბრძოდნენ მთელი სეზონის განმავლობაში და როგორ მოდიოდნენ ამ ტიტულისთვის, ამ მნიშვნელოვანი ტიტულისთვის და დღევანდელ მატჩიც მათ დაამტკიცეს, რომ ამ ჩემპიონობას იმსახურებენ. კიდევ ერთხელ ულოცავ წარმატებას და უკვე ველოდებით შემდეგ სეზონს მოუთმენლად და უსურვებ წარმატებას გულს.